ჩაგვართვება კიდევ ერთი სტუმარი ჩვენი დღევანდელი გადაცემის. ეს გახლავთ ლაშა აბესაძე, სათემო ორგანიზაციის ახალი ვექტორის რუსთავის რესურს ცენტრის კოორდინატორი. ის რუსთავიდან ჩაგვართვება სწორედ ამ უფასო ტესტირების კვირეულის ღონისძიებიდან თუ არ მეშლებათ, ან ოფისიდან, ან თავად ამ მობილური ლაბორატორიიდან. Da vidre ჩვენი stumari gamova ხაზზე, შეგახსენებს რომ დღეს აღინიშნება ჰეპატიტების დღე, ამასთან დაკავშირებით არის ხოლმე საინფორმაციო დანიშნულების ღონისძიებები ბოლო დღეებში და მე დღეს არ ვეხები ამ ნაწილს, რადგან მგონია რომ სხვა რაღაცებზე უნდა გავამახვილოთ ახლა ყურადღება იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაინტერესდეს თავისი ჰეპატიტის სტატუსით, მოდი ასე ვიტყვი, და აი ეს საუბრის პირველი ნაწილიც იყო იმის გამომხატველი და მაჩვენებელი, ვთქვათ, ზარი იქნებოდა ეს მსმენელის თუ ასე შემდეგ, და ვიცი რომ ბევრი ასეთulis და სტერეოტიპი არსებობს რომ ეს პრობლემა უკავშირდება მხოლოდ ნარკოტიკების ინტრავენურ მომხმარებლებს. Magram ასეც რომ თვლიდეთ რანაირად წარმოგიდგენთ, ასეც რომ უყურებდეთ რანაირად წარმოგიდგენიათ ეს ყველაფერი რომ იზოლირებული რჩებოდეს, თუმცა ასე არ არის. Ბევრი გავრცელების გზა აქვს, ასე ვთქვათ, ნარკოტიკის მოხმარების გარდა სამწუხაროდ ამ ვირუსს და მნიშვნელოვანია რომ ყველა ჩვენგანმა ვართ დარწმუნებული ჩვენს ქცევაში, არ ვართ დარწმუნებული, ჩავიტაროთ ტესტირება, რომელიც არის ეს უფასო და როგორც უკვე მოგახსენა ჩვენმა სტუმარმა იუსტიციის სახლებში პირველად ჯანდაცვის დაცებულებებში შეგიძლიათ მიიღოთ ეს სერვისი და გაიგოთ თქვენი ასე ვთქვათ სტატუსი ჰეპაც ჰეპატიტთან დაკავშირებული. ასევე გეტყვით რომ ზიანის შემცირების ქსელი ატარებს ახლა უფასო ტესტირების კვირეულს და როგორც აღნიშნეთ ამ ქსელის ფეისბუქის გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში რა ადგილებში არის ეს შესაძლებელი, სად ნახავთ ამ ცენტრებს, ამ ასე ვთქვათ ტესტირების ადგილებს. შემიძლია კიდეც ჩამოვთვალო რა რამდენიმე არის თბილისში, არის რუსთავში, ქუთაისში, სამტრედიაში, ზუგდიდში, ფოთში, ბათუმში, ოზურგეთში, ახალციხეში, გორში, ბორჯომსა და თელავში. აი ამდენ ადგილას არის კონკრეტულად ამ ზიანის შემცირების ქსელის ესე ვთქვათ მიერ ორგანიზებული ტესტირების ასე ვთქვათ მობილური ცენტრები. ლაშა აბესაძე ხაზზეა, როგორც მანიშნეს, და მივესალმები ბატონო ლაშა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მოდი დავიწყებ იმით, ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში მიმოვიხილეთ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა C ჰეპატიტის, როგორც გავრცელების თვალსაზრისით, ისე ტესტირების მხრივ და ასევე მკურნალობის თვალსაზრისით, ჯერჯერობით კვლავაც მნიშვნელოვანი მანძილი გვაშორებს დროს გულისხმობ C ჰეპატიტის ელიმინაციისგან სამწუხაროდ. ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აუცილებელი პირობა არის ის, რომ იყოს მასობრივი ტესტირება. თქვენი ღონისძიებაც, თქვენი ორგანიზაციაც და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რასაც აკეთებთ, სწორედ ამას უწყობს ხელს და რა თქმა უნდა ეს დღეს არ დაგიწყიათ, უკვე წლებია ამას აკეთებთ. მინდა რომ აი ამ კონკრეტულ დღევანდელ აი ახლა რასაც რითაც ხართ დაკავებული, იმაზე ბრძანოთ. რუსთავიდან გვერთვებით, როგორც ვიცი. რუსთავიდან გვერთვებით, პირველი ის რომ ჩვენ ახლა ამას ამჟამად ვიწყებთ სტამბულის ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე და აქ ვითარდება სპინინგი, ტესტირება ჰეპატიტზე და დღევანდელი დღე 28 ივლისი მსოფლიო ჰეპატიტების დღე არის და აქედან გამომდინარე უკვე რამოდენიმე წელიწადია ჩვენი ორგანიზაცია აღნიშნულ დღეს ატარებს ტესტირებას ზოგადი პოპულაციის, ისე ზოგადი ფრენსახურებით ერთ გარკვეულ პოპულაციას. ჩვენ მე ხა ვერ უსმენდი ჩვენს სტუმრებს და მოდის შეიძლება ბრძანეთ, კი ბრძანეთ, რასაც საჭირო ჩათვლით. კი. და ვფიქრობ, რომ აი ძალიან 5 წელიწადია უკვე მიმდინარეობს ეს ქვეყანაში ცერკების ელიმინაცია, რომელიც უმნიშვნელოვანესი პროცესია. მე ვფიქრობ, რომ ამ დონის გამაჯანსაღებელი პროცესი ჩვენს ქვეყანაში ალბათ არ შეყარებულა და ეს ვფიქრობ, რომ თითოეულ მოქალაქეს ეხება, რომ აუცილებელია, რომ ყველა მოქალაქემ ჩაიტაროს სპენინგი და დღეს არსებობენ ადამიანები, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც
ზოგადად არ იციან თავისი პირველადი პასუხიც კი თავის სტატუსის შესახებ სწრაფი ტესტის გარეულ ჩატარებული და ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ათასობით ადამიანი არსებობს, რომლებმაც იციან თავის სტატუსის შესახებ, უფრო სიღრმისეული კვლევის შედეგად, კონფირმაციული კვლევის შედეგად დადასტურებულად იციან, რომ მათ ყავს შეჰეპატიტი და ისინი უნალობაში არ ერთვებიან და მე მოუწოდებ და ყველას ვთქვა, რომ ვფიქრობ, რომ ეს არის უნიკალური შანსი, რომელიც არ შეიძლება რომ სულ გაგრძელდეს და მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ინტუიტიურად მე ვარ ყოფილი პაციენტი და თვლი, რომ ეს უნიკალური შანსი, რომელიც მომეცა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი განათლებისთვის და ჩემი სიცოცხლის ხარისხის გამოძიებისთვის. იმიტომ პირადად მე ვზნობ, რომ უფრო უკეთესად და გაჯანმრთელებულია ჩემი განათლება. ახლა ისიც რა მე მოუწოდებ ყველა ადამიანს, რომ ეს პროცესი, რომელიც ჩემს ისეკა მიმდინარეობს, ძალიან სწრაფია, ძალიან მობილურია, სრულიად უმწირნეულოა, მინდა სრული პასუხისმგებლობით გამოვთქვა, რომ ბოლოთაობის კარიფიკატორები, ეს ის მოწყობილობა, რომელიც მარტივად ის ხვიტავს, საერთოდ ვერ იგრძნობენ, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო ხარ რამოდენიმე ათეულმა ადამიანმა ჩაიტარა ეს კრება, ვიღაცები არ იყებენ, იმიტომ რომ უბრალოდ არ უნდათ, რომ ფიქსი უცხრით საერთოდ დაპირისპირება აპარატო და მე ვთქვით, რომ რავი ადამიანი. მადონაშა, ცოტა ახლოს მიკროფონი რომ მიიტანოთ, შეგიძლიათ უკეთესად რომ. ხო, აბა ვცადოთ. ხო, არა, კი ისმის, მაგრამ მგონია რომ შეგვიძლია უკეთესად გავიგონოთ. ხო, ციჩი ჩხლეტის ეშინია ბევრს, ანუ ხო? ხო, ციჩი ჩხლეტი ეშინია ბევრს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს რავის ის ციჩი. ძალიან უმნიშვნელო პრობლემა არის, რაც შეიძლება ზოგადად უზოდ ჯანმრთელობაზე ლაპარაკობთ მაგ დროს ჩვენ ავნიშნოთ. ხო. რა თქმა უნდა, 2016 წელს ზოგადად სოფლიო გადაწყვიტა ფილმმა სამყაროს, რომ მაქსიმალური გააკეთოს, რომ ჰეპატიტის ელიმინაცია მოხდეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენი ქვეყანა ვფიქრობ, რომ ცოტა წინ არის, იმიტომ რომ 2015-ში დაიწყეთ აღნიშნული პროგრამა ეს ქვეყანაში და ძალიან ბევრი ადამიანმა იმსახურა, მაგრამ ის ადამიანები, ვინც ციციან თავის სტატუსის შესახებ და ამ კონალებენ ადამიანები, რომლებსაც ტესტირება არ ჩაუტარებიან, ვფიქრობ, რომ რისკის ქვეშ აყენებენ როგორც სტატუსის ჯანმრთელობას, ასევე საფრთხე არის, რომ შეიძლება მეორე გავრცელება მოხდეს. კი, რა თქმა უნდა. და ზოგადად ეს პრობლემა არა ხო, ბოდიში შეგიძლიათ აი ეს მეორე ყურიც რო გაიკეთოთ, ბოდიში გიხდით ამ ტექნიკური მით რო შეგაწუხეთ. იქნება ხო რაღაც უფრო ნაკლები კი ისმის თქვენი ხმა, მაგრამ ნაკლებად ხარვეზიანი რომ იყოს. რა თქმა უნდა, არის სამის საფრთხე ელიმინაციაც, სწორედ ამიტომ არის ამოცანა რომ იმ დონეზე შემცირდეს ვირუსი ქვეყანაში, რომ აღარ იყოს თქვათ მისი ესეთი გავრცელების საფრთხე, თუმცა ჯერჯერობით ამ მიზნამდე შორია მე როგორც ვიცი სპეციალისტებისგანაც. ერთი საკითხი ბატონო ლაშა არის ის, რომ ხა თიჩი ჩხლეტა შეიძლება არ ვიცი იყოს ვინმესთვის ბარიერი, მაგრამ როცა ასეთ შანსზეა ლაპარაკი, მგონია რომ კიდე უფრო ძლიერი შემაფერხებლები მუშაობს ადამიანებისთვის. ერთ-ერთი მითი მაგალითად არაერთი მგონი უკავშირდებოდა თვითონ ამ კურნალობის უვნებლობას, ასე ვთქვათ, და ეფექტიანობას. მოგეთ ძალიან ბევრი მითები არის, სხვადასხვა მითები და შეგვიძლია რამოდენიმე შემოწოდოთ, მაგრამ ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი მითია. მე შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით გავაცხადო ის, რომ პირადად მე ვიმკურნალებ პირველივე ეტაპზე იმყუნალი ამას ხას ვისმო, იმიტომ რომ ხას პირველად შემოწული მედიკამენტებთან ერთად აუცილებელი იყო სხვა დამატებითი მედიკამენტები, მაგალითად რიბავილის ძირითადი მედიკამენტი რიბავილი და ასევე ის შემთხვევაში ინტერფერონის მოიხმარებოდა, რომელსაც ამ კომბინაციაში შეიძლება უკუჩვენებები ჰქონდა და რაღაც გარკვეულ დისკომფორტებს განიცდიდა პაციენტი. და ნელ-ნელა გამოჯობესებული კიდევ უფრო სხვა თაობის მედიკამენტები შემოვიდა და სრული პასუხისმგებლობის გაცხადებით, რომ დღეს არსებული მედიკამენტებს საერთოდ არ აღუჩენება, მორგებული არის აბსოლუტურად ყველა პაციენტზე, რომ აღარ ჭირდება დიფერენცირება სხვადასხვა გენოტიპების შესახებ, გენოტიპების მიხედვით და ვფიქრობ, რომ ეს უბრალოდ მითია და ეს ყველა ადამიანი თვითონ უნდა დაამსხვროს. აი ჩემ წრეში მაგალითად ჩემი უახლოესი მეგობრები, როდესაც ისინი ამბობენ ბოდიშს ვიხდი, მაგრამ სწორედ ესე იზახონ მე ჩემ ბაჭები ხომანაო თუ რაღაცა საფრთხილი ობიექტები იყო და ნუ ამ კატეგორიას ესე მიაჩნია, რომ შეიძლება აქეთ მიდიოდეს საქმე, როდესაც მათ თავის სტატუსის შესახებ იცოდნენ და შემდეგ ფიბროსკანის ყველას იწაებდნენ და ღვიძის დაზიანება ქონდა ძალიან ძიმე მდგომარეობაში ქონდა მოლეკ უძის დომარეობა. ეს უკვე იყო ხოლმე საფუძველი, რომ გადაებიჯებინათ იმ მითისთვის, ნუ რაღაც ახლა ორი წუთის წინ დავრუნდით და იმ კურნალობაზე დღეს საკმაოდ გაფრთხილები არიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერზე შეიძლება ადამიანებმა
ილაპარაკონ ისე, როგორც მათ მოესურვებათ, უბრალოდ ჯანმრთელობას ეხება და როცა ჯანმრთელობას ეხება, არ შეიძლება რომ სხვა ადამიანები დავაბრკოლოთ, იმიტომ რომ ერთი ადამიანების საუბარ შეიძლება სხვა ადამიანების დაბრკოლება მოყვეს. აი პირადად მე მაგალითად შემიძლია ესეთი რაღაცა თქვა ასევე, რომ ეს ადამიანებმა იმკურნალეს, შემდეგ რიგ შემთხვევებში მოხდა ძალიან ცუდი შედეგები, რომ ნუ ისინი რეტალური შედეგები დადგა და ამას უკავშირებდნენ მკურნალობას. პირადად მე არ ვარ ექიმი, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვარ და ვიყავი კომისიის წევრი თავდაპირველად, როდესაც დიფერენცირებული იყო და ჯერ მხოლოდ მაღალი დაზიანების ხარისხის მქონე ადამიანებს მკურნალობდნენ პირველ ეტაპზე, მაშინ ვიყავი როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი და მე თვითონ მაქვს ნანახი პროფესიონალი ექიმების მსჯელობები, როდესაც ადამიანებს მხოლოდ ღვიძლის გადანერგვა თუ უშველი და მოდის ესე სიტყვები რომ ისინი შეიძლება გაეგრძელებინათ, აი ესეთი ადამიანებისთვის რაც კი ნიშნავდნენ მკურნალობას, იმიტომ რომ შანსი მიეცათ და თუ ღვიძლი გაჯანსაღდებოდა, უფრო მეტი შანსი იქნებოდა რომ მათ ჯანმრთელად გაეგრძელებინათ ცხოვრება და რა თქმა უნდა რამოდენიმე ხნის მერე რიგი ადამიანებმა უბრალოდ მათი ღვიძლის დაზიანება იმ ხარისხის იყოს რომ ვეღარ გადაიტანეს ეს ყველაფერი და გარდაიცვალნენ. რომ ამათი პირდაპირ კავშირი მედიკამენტებთან, უთითოთ რომ ეს არ ამხოლოდ მითია, ეს კიდე ამაზე უფრო უარესი. მანოლაშა, აი რა მდგომარეობა ახლა არის ინტერესი, მაგრამ აი კონკრეტულად დღევანდელ დღეს. აი რო 10-ზე დავდექით და რომ დავდექით, იმ წამს ძალიან დიდი ინტერესი იყო, ნუ გარშემოყოფი ადამიანები მაქსიმალურად ვინც იყო თავის ინიციატივით, როგორც კი ბანერი ამოიღეთ ნახეს ვაიშიცე და სერიპატიძე უფრო ტესტირება იყოს, მოვიდნენ, იყვნენ ადამიანები, როგორც ახლა ახსენე, უბრალოდ არონდოდათ რა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები ონები უმტკივნეულო არ ამ ყოველ შემთხვევაში გადაწყვეტს, რომ დღეს არ გაიკეთებინოთ და ნელ-ნელა ვფიქრობ, რომ ნუ მოდიან ადამიანები, მაგრამ ისეა, როგორც დასაწყისში იყო. დასაწყის გულისხმობ 2015 წელს, როდესაც დაიწყო ელიმინაციის პროგრამა, ძალიან ინტენსიურად წესავდა ადამიანებს და მათი მხრიდანაც დამწყობა ძალიან დიდი იყო, ძალიან ბევრი ადამიანი გაიწესდა. და თქვა, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც თავიდან არ გაიწესდნენ, რაღაცა მიზეზების გამო, მიქების გამო, რაღაცის რომ მეშინია ტკივილის ამის გამო, რომ გონიათ რომ თქვენ კარგად ახსენეთ, რომ ეს დაავადება მათ უბრალოდ არ ექნება და აი 5 წელიწადზე მეტია უკვე რა ელიმინაცია მიმდინარეობს, ათასობით ადამიანი ხო გატესტილი და მინასული პასუხისმგებლობის გამოცხადა, რომ საერთოდ არ აქვს ამ დაავადებას არანაირი სოციალურ ფენას და ასე დიფერენცირებას არ უკეთებს ადამიანებს, იმიტომ რომ მაგალითად 80 გადაცილებულ ქალბატონებს ჰქონიათ რეგიონებში, როდესაც ვერ წარმოიდგენენ, რომ მას შეიძლება რაიმე ტიპის ბოდიში შეხვდეს და შეიძლება ჰიგიენური რავი მანიპულაციას არ ქონდა ჩატარებული კანონის გამოლობაში. ამიტომ ყველა ადამიანმა უნდა ჩაიტაროს და კიდევ იმეორებს რა, როდესაც მთელი პოპულარული მოსახლეობისთვის არის სერვისი გათვალისწინებული, ყველა შეფულება ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ ბოდიში შეიძლება შეიძლება ჩარავის ჩავაყენებს, მაგრამ უბრალოდ პასუხისმგებლობა, მოქალაქე უნდა პასუხისმგებლობა უნდა გამოიჩინო ადამიანებმა და უნდა იცნო რომ ყველამ უნდა ჩაიტაროს ტესტირება, რომ დარწმუნებულები იყვნენ თავიანთ ჯანმრთელობაში, იმაშიც რომ სხვა ადამიანებისთვის რისკი არ იქნებიან გადადების თვალსაზრისით და რომ ზოგადად ელიმინაცია მოხდეს ჩვენს ქვეყანაში ამ ერთ კონკრეტული დაავადებით. რა თქმა უნდა, მანოლაშა, თვლით თუ არა, ეხლა კი ჩვენ საუბრობთ რაღაც რაოდენობა ადამიანების ჩვენ გვისმენს, სულ 3 წუთი დაგვრჩა საუბრის დასრულებამდე, 2-988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. რაღაც რაოდენობა გვისმენს ზოგს ჯერა ჩვენი საუბრის, თქვათ, რასაც ისმენს ჩემი სტუმრების, ასე ვთქვათ, ზოგს არ ჯერა. რა ხომ არ თვლით რომ არასაკმარისი კეთდება, თუდაც სხვა მკითხვას ასე არ უნდა ვსვამდე, ინფორმირების, მოსახლეობის ინფორმირების თვალსაზრისით. ისიც რა, თავიდან, როდესაც დაიწყო ელიმინაცია, შეიძლება გაცილებით უფრო მეტი საინფორმაციო კამპანია. კი, გაცილებით აქტიური იყო. დაკავშირებით და შემდეგ ეს ყველაფერი განელდა და ეხლა მე შეიძლება თქვა, რომ ჩიქსი არ არის შესული ელიმინაცია, ეს როგორ ვიცით რა, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ ჩვენ ტესტებს და ზუსტად ვიცი, რომ ადამიანები კურნალობაში ერთვებიან, უბრალოდ იმ რაოდენობით არ ერთვებიან, მაგრამ რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად გააქტიურ გასააქტიურებელი არის კამპანია, რომ ეს პროგრამა ჯერ ისე, იმიტომ რომ არის იგი შეიძლება როცა ადამიანებს გონიათ რომ აი უკვე 2020 წელია და შეიძლება აღარც არის რა აღნიშნული სერვისი დამთავრდა, იმიტომ რომ თავიდან იყო რომ 2020-მდე უნდა იყოს და ასე შემდეგ, ამიტომ ხელ ახლა ისევ გასააქტიურებელია, თან ხალხს უსმევ იმას რომ ეხლა სწორედ იმ ადამიანებთან აგვაქვს საუბარი, რომლებმაც ამდენი ხნის განმავლობაში რაღაცა მიზეზების გამო არ ჩაიტაროს ტესტირება და ამიტომ შეიძლება მათთან მუშაობა კიდევ ცოტა უფრო მეტად რთული იყოს, მათი დარწმუნება და რა თქმა უნდა ცოტა უკეთესი და კაფიო
აუცილებელია კი. ამ დროისთვის, ანუ ვიცით რომ კიდე 5 წელიწადს გრძელდება, ხომ? ანუ 5 წლიანი. კი, გრძელდება 5 წელიწადს და ნუ ალბათ ეს პროგრამა უნდა გააკეთოს თავისი საქმე და ელიმინაცია უნდა მოხდეს, იმიტომ რომ 2016 წელს მაგალითად თელმა ამ სოფლიომ გადაწყვიტა რომ სოფლიოში მოხდეს ელიმინაცია და ეს 2030 წლისთვის ახლ მათ დაგეგმილი. უბრალოდ მე ვფიქრობ რომ რაც უფრო მალე მოხდება ჩვენთან, მის უფრო მეტად უფრო ნაკლებად ვიქნება ახალი და ახალი შემთხვევები. რა თქმა უნდა. ამიტომ ისეთ რა ესეთ მოსალოდნელი ისე იყო ის რომ თავიდან ძალიან ბევრი ათასობით ადამიანი ჩაერთო, უფრო მეტად პოპულარული იყო და შემდეგ რა თქმა უნდა განმილდა. ახლა იმ ტემპით ვერ დაგრძელდებოდა. აი ბოდიში ფიქრი შეიძლება ახლა თემას არ ეხება, მაგრამ გარკვეული რაოდენობის მედიკამენტები ვადა გაუვიდა, ნუ გაფუჭდა ასე რომ თქვა და ამას იგი ამბავი ნუ ყველა ნუ პირადად თემას ფიქრი რა პოლიტიკური ადამიანი ვარ და არც არავის ვახებ და არც არავინ არ მინდა რამე ვადა გო, მაგრამ ზოგადად დღესეც არიან ძალიან ბევრი ათასობით ადამიანი ვის თავის სტატუსის შესახებ ვიცით და ამ კორნალობენ. ამიტომ ეს მედიკამენტები იყო იმ ადამიანებისთვის ბიზნესაც წესით უნდა ემკურნალა. ის იცოდა რომ ასე ერთი ქონა, როგორც ისინი არ მივიდნენ და ასევე ახალი შემთხვევებისთვის და მე ვფიქრობ რომ იმას რომ დააკლდეს ადამიანები მივიდნენ 1-2-300 ადამიანი და აღარ იყოს მაფის და რაღაცა პერიოდის ლოდინი მოუწევს, იმიტომ რომ ჯანმრთელობას ეხება და შეიძლება ყოველ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდეს, ჯობდა რომ უფრო მეტი ყოფილიყო. მაგრამ ამდენი ტყუილა დაგაფუჭებულიყო და დიდი მადლობა. კი, კი, მესმის. მე განგებარ შევე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლაშა. ლაშა აბესაძე გვერთვებოდა რუსთავიდან, ის გახლავთ ორგანიზაციის ახალი ვექტორი, რუსთავის რესურს ცენტრის კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა მას ჩართვისთვის და იმ აქტივობისთვის, რომელსაც ასე გულით ეწევა თავის თანამოაზრეებთან ერთად. დღეს ჯანდაცვის სამინისტრო ატარებს ღონისძიებას, ასე ვთქვათ, გარკვეული სლოგანებით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თარიღებთან დაკავშირებული ღონისძიებები, მაგრამ როგორც ჩანს და სურათი აჩვენებს, რომ საჭიროა მეტი და აქტიური საინფორმაციო კამპანია იმ ტიპისა, როგორიც ეს იყო დასაწყისში. მომავალი ჰეპატიტის გარეშე ვიპოვოთ მილიონობით ინფიცირებული, ვერ ვიპოვნით ინფიცირებულებს, თუ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არ ჩაიტარებს ტესტირებას. ყველას გვეხება აბსოლუტურად. იმის და მიუხედავად სუდათ ვიქცევით, როგორც ბევრი რაღაცნაირად ამის მას ახდენს დაყოფას, თუ კარგად ვიქცევით, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ყველასთვის არის ეს საფრთხე სამწუხაროდ და ყველას შეიძლება გქონდეს, ასე რომ არის უფასო ტესტირება და არის უფასო მკურნალობის შესაძლებლობა კიდევ 5 წლის განმავლობაში, ეს რაც ვიცით. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებლებსა და მსმენელებს. რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენდით თქვენ. ნინო გელაშვილი ვუძღვებოდი გადაცემას, გოჩა ლეჟავა და დიმიტრი მახარაშვილი იყვნენ გადაცემის რეჟისორები. მე გემშვიდობებით ხვალამდე. მანამდე კი ეწვიეთ რადიო თავისუფლების გვერდებს სხვადასხვა პლატფორმაზე. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.